მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, მე დღეს ისევ და ისევ Roblox-ში ვთამაშობ და მე დღეს ვითამაშებ Testing Simulator-ს, მაგარი თამაშია. და რავი, მოდი დავიწყოთ. მე ვარ მეგობრებო მე-18 ლეველზე და მინდა რომ გადავიდე აი იქ, მე-20 ლეველზე თუ რაღაც ორი ლეველი მაკლია. ნუ მოდი ცოტა Roblox-ს ხმებს ავუწევ. კარგი, კარგია. ოკეი, რავი, მაგარი თამაშია, გირჩევთ ყველას. ბოდიშით რაღაც რეკლამა მომიგდო. ბოდიში ვხდი. ეს თამაში ბევრს გეცოდინებათ, ძალიან პოპულარულია მეთქი ვერ ვიტყვი, მაგრამ კაროჩე ერთი სიტყვით არც პოპულარულია და არც ისეთი თამაშია, რომ არავინ არ ითამაშოს. ან როგორ თქვა, არ ვიცი. ერთი სიტყვით არც პოპულარულია და არც ანუ ისეთი არც ცნობილი არა. ანუ ყველას კაროჩე ჯაილბრეიქთან შედარებით არაფერი არ არის ეს თამაში, მაგრამ გასართობია ძალიან, ვისაც ნერვოზები გააწუხებთ, გირჩევთ შემოხვიდეთ, იმიტომ რომ აქ ანადგურებ და რავი რამე მსგავსი. აი ახლა ხდება. მე ძალიან მომწონს ეს თამაში პირადად, რავი, ჩემგან სააღოლა ამ თამაშს. შემდეგში თუ გინდათ მეგობრებო Car Crashers გადავიღებ, რავი, შემდეგში Car Crasher-ი კარგი იქნება, მაგარია Car Crasher-იც ბევრს გეცოდინებათ. მე რავი, Car Crasher-ი პოპულარული თამაშია საკმაოდ, რადგან ბევრი მოთამაშე ყავს, ძალიან ბევრი მოთამაშე. და ნუ რავი. მეგობრებო, შემდეგში შეიძლება ანუ ვიღაცასთან ერთად გადავიღო, არ ვიცი, წინა ვიდეოები შევთქვი, მაგრამ არავისთან არ ავიღებ, როგორც ხედავთ. ნუ ხან არავის არ ცალია რამე მილიონი მიზეზია მეგობრებო, რატომ მოვიღებ მარტო. და რავი. ბოგა-ბოგას ეპიზოდებიც თუ ბევრ ნახვას მოგროვებს გავაგრძელებ, თუ არ მოგროვებს ბევრ ნახვას, მაშინ შევწყვეტ მაგ თამაშს, აი თამაშს რა გულისხმობ გადაღებას შევწყვეტ მეთქი. ოკეი. შევიდეთ. მეგობრებო, ამ თამაშზე ბევრი სალაპარაკო არაფერია, უბრალოდ უნდა განადგურო და მეტი არაფერი არ უნდა ქნა ამ თამაშში. უბრალოდ დაამტვრიო და გაძლევს ფულს. ნუ როგორც ხედავთ. ბუკა-ბუკას ანუ ახალ თავგადასავლები იმიტომ დავაწერე, რომ ანუ ახლა მარტო ბუკა-ბუკა რო დააწერო ცოტა არ არის ისეთი, ანუ ძალიან მაგარია მეთქი ვერ ვიტყვი. ვაწერ კი შემდეგ ანუ ახალ თავგადასავლები ეპიზოდი მაგალითად პირველი მე დავაწერე გვერდით ბუკა-ბუკა. ისე მაგ თამაშს ძალიან მცნოვი სახელი. ბოგა-ბოგა რაღაც არა ისეთ მაგარი სახელი. მაგალითად რამე სურვაივალი რო დაიწყეთ. მაგრამ კრეატიულია საკმაოდ. ოკეი. ანუ ბევრს იმიტომ არ ვლაპარაკობ მეგობრებო, რომ ამ თამაშში არ არის რამე ბევრი სალაპარაკო. მინდა გითხრათ, გავანადგუროთ ისეთ და ის ქათმებს ისვის. ძალიან უნდა გასაკვირი იყოს. ნუ ამას ისედაც მიხვდებოდეთ. კაკა, ასე იძახის. ოკეი. ჩქარა მეგობრებო, აი ეს უნდა წავაქციო. აი ეს შენობა. რანაირა, აი ფიზიკის კანონები მაგრად მოქმედებს, მაგრამ აი ეს თამაში რას უნდა მოიგო. წავაქციო ახლა ამას. ეს წაქციებს პირას იყო. ოკეი. კარგი. Car Crasher და ეს თამაში რაღაც გაგებით მაინც გავს, იქაც უნდა დაამტვრიო მანქანა. აქ უბრალოდ სახლები და შენობებია დასამტვრევი. მანქანებიც არის, აი იქ ხონ მანქანები არ მოძრაობს. უბრალოდ გაჩერებულია ერთ ადგილას. რატო დავაგდე ეს მომი? არ ვიცი, გაჭიდავს ახლა. ოკეი. ხო, ყოველთვის აქ ვსპაუნდები და ასე ეს ბარიერი რომ მოშორდება ყოველთვის აი ამას ვანადგურებ. პირველივე ეს ჯერ. კარგი, ჩემი სასავასებელი ანუ მაგარი თამაშია. ყოველ შემთხვევაში ნორმალური. კაი, ახლა თამაშის იმაზე უკვე ვილაპარაკობ. ნუ ამ ვიდეოში შედარებით ანუ შეიძლება 3-2 ჯერ, 2-3 ჯერ დავაპაუზო მინიმუმ ვიდეო, რადგან აქ ანუ არ არის ისეთი თამაში. არ ვიცი, არაფერი რა, დაივიწყეთ, დაიყიდეთ ყველაფერი, უბრალოდ ვითამაშოთ. Testing სიმულატორი. გავანადგუროთ უნდა ყველაფერი აბსოლუტურად, მაგრამ ისევ ახლა დასპონდება. აია, ტერორისტები ვართ ჩვენ. აი ხო მართლა გავსი, გეგონება ტერორისტები ვართ და ვანადგურებთ ყველაფერს. 65,000 უნდა ავაგრო შემდეგი იარაღისთვის და ჯერჯერობით 35,000 მაქვს. ოკეი. კიდევ ორი ლეველი მაშორებს რომ გადავიდე აი აქ, აი აქ. აი რა რაღაც გემი რომ ხატია. აი ჩემი რეკორდიერის წინა აკაუნტში აქამდე ვიყავი ასული. ვინც არ იცის, ნუ წინა აკაუნტზე რო ვიყავი არხი მაშინ არ მქონდა, თანაც მაშინ ტელეფონებში და ტელეფონზე ვთამაშობდი. რავი, რამე რომე. ჩვენ წავაქცევთ ამას. მოხვდა ეს, ჩვენ წავაქცეთ. ოკეი, ეს მეც მქონდა. What? რა? What the? What? სად ვარ? გაფიცებ. ეს რა ბაგი იყო? What? ეს დაინახეთ მეგობრებო? დაინახეთ? თუ ამას თქვენც ხედავდით? ოკეი. მაგარი. აი საერთოდ არ ახლავს ამ თამაშს ბაგები. გეფიცები. გავბაგოთ აგერ ბომბი. ბუმ. აი ესეთი ბაგი არ მინდა. აი ისე გავბაგავს მაგალითად რომ მაგალითად აქ რომ ვარ და ბლოკს ახლოს ვამტვრევ, ისე გაბაგარ რომ ნაღამ აი აქ შევვარდი. მაგრამ არ როცა შევვარდი აქ ვიყავი გამეორდა, მაგრამ ვერაფერს ვაკეთებ და მოვკვდი ბოლოს. ეგეთი ბაგი, მაგრამ ის იმენა სხვანაირი ბაგი იყო. ბომბაც დავაგოროთ ახლა იქეთ. აი ეს მრგვალი ბომბები კარგია რომ მიგურავს. მაგრამ ოკეი, აი მინუსებიც ახლავს თავის. აუ, აფეთქდი. ბუმ. მეგობრებო, თავიდან აღდგა და რა თქმა უნდა ყოველთვის ამას ვამბობთ. ბუმ. ოკეი. კარგი. ნუ მაგრამ აქედან და გემშვიდობებით მეგობრებო, იმედი მაქვს მოგეწონათ ეს ვიდეო, იხალისეთ და რავი, მომავალ შეხვედრამდე ხო აკინაღამ და მოიწყდა. დალაიქეთ და აკომენტარეთ და კომენტარებში დაწერეთ ან რავი, გადავიღოთ ჩემი ეკრანით, ანუ ჩემი სახე რო გამოიჩნდეს, მასე გინდათ გადაღება თუ არა. მითხარით თქვენ და რავი მე გადავიღებ ასე თუ ისე და კარგი, აბა მომავალ შეხვედრამდე.